საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტარო ლატარიის პრინციპით. ვისაც არ გაქვთ საკუთარი თავის იმედი, გთხოვთ ამ ვიდეოს ნუ შეხედავთ. ანუ რას გულისხმობ? დღეს შევეკითხები ტაროს ასეთ შეკითხვას დავსვავ. რას იზავს? დაგებრუნდებათ თუ წავა თქვენგან? ტარო გაიშლება ლატარიის პრინციპით. თქვენ დაიმახსოვრებთ ერთ რომელიმე არკანს. და იმ არკანს ამოვატრიალებ. და თუ თქვენ შეგხვდებათ ორგობითი ინფორმაცია, თქვენ მზად უნდა იყოთ იმისათვის, რომ ტარომ მოახდინოს დაპროგრამება თქვენი ცხოვრების, აი ისეთნაირად, როგორი ინფორმაციაც ამოვა. ერთის მხრივ ეს შეიძლება გაფრთხილებაც იყოს თქვენთვის, რომ თქვენ უკვე გეცოდინებათ, რომ აი ასე უნდა მოხდეს. და თქვენ შეიტანთ რაღაც კორექციას აი ამ თქვენს ურთიერთობაში. შეიძლება ერთის მხრივ კარგიც იყოს ეს. მაგრამ მე ვალდებული ვარო თქვენ გაგაფრთხილოთ. ტაროს კარტმა იცის დაპროგრამება. ამიტომ არ ვშლი ხოლმე ტაროს აი ესე ლატარიის პრინციპით და ამორჩევის პრინციპით. მაგრამ დღეს დავუშვებ გამონაკლის მრავალფეროვნების მიზნით, იმიტომ რომ ზოგს მოსწონს ლატარიის პრინციპით ტაროს ამორჩევა. რომელი ინფორმაციაც შეგხვდებათ, ჩემო კარგო, შესაძლოა აი ისე განვითარდეს ის სიტუაცია, რასაც ჩაიფიქრებთ და რაზედაც შეკითხვას დავსვათ. ესე იგი, დღეს მე ტაროს ვეკითხები ასეთ შეკითხვას. რას იზავს ჩაფიქრებული პიროვნება? დაგებრუნდებათ თუ წავა თქვენგან? შეგახსენებთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს ტაროს გაშლა ლატარიის პრინციპით. თქვენ ამოირჩევთ ერთ რომელიმეს, რომლისკენაც გაგიწევთ გული ინტუიციურად. შეკითხვა იქნება ასეთი: რას იზავს ჩაფიქრებული პიროვნება? დაგებრუნდებათ თუ წავა თქვენგან? აი ჩემო კარგებო, დაიმახსოვრეთ რომელიმე არკანი,
ამოირჩიეთ გული, რომლისგანაც გაგიწევთ. დაიმახსოვრეთ იმედია უკვე, რომ შეარჩიეთ თქვენი ერთი არგანი, აი სწორედ ეს იქნება ის ინფორმაცია, რომელმაც შეიძლება გადაწყვიტოს თქვენი ბედი. დავიწყეთ პირველი არგანიდან. შეკითხვა არის ასეთი: რას იზავს, დაგიბრუნდებათ თუ წავა თქვენგან? დიდი ალბათობით დაბრუნდება შეძლებულ ქალბატონთან. მეორე: დაგიბრუნდებათ თუ წავა თქვენგან? ფიქრობს, შემოკარგო. ფიქრობს, დაბრუნდეს თუ არ დაბრუნდეს. და მოდით მან შევეკითხები დამატებით, მაინც რას იზავს, რას გადაწყვეტს. ვნახოთ, დაბრუნდება თუ წავა თქვენგან. დიდი პერსპექტივაა, რომ დაბრუნდეს, მაგრამ გეუბნებთ, უფრო დიდ დროს ანდომებს ფიქრს, რაღაც უჭირს დაბრუნება. შემდეგი: დაბრუნდება თუ წავა? ძალიან ნეგატიურად არის ეს ადამიანი, უფრო არა. მეოთხე: დაბრუნდება თუ წავა თქვენგან? ეს ადამიანი ისეთი პიროვნებაა, რომლის გრძნობები არ არის სანდო, და ამიტომ დიდი ალბათობით, ну შეიძლება სადღაც, აბა ვნახოთ, არა, გადის თქვენი ცხოვრებიდან. შემდეგი: ეს არის მეხუთე, აი ეს: დაბრუნდება თუ წავა თქვენი ცხოვრებიდან? აქ არის დაფარული ინფორმაცია და აბა ვნახოთ, რას იზავს მაინც: დაბრუნდება თუ წავა? დაბრუნდება თუ წავა? რაღაც იმედი აქვს რაღაცის, მოლოდინის რეჟიმში არის პერსპექტივა დაბრუნდეს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. შემდეგ ნახეთ, გადახედეთ, აი ახლა მოვიდა აი ამ კარტების რიგიც: დაბრუნდება თუ წავა? თქვენთან ამ ადამიანს აკავშირებს რაღაცა სულიერი კავშირები, დიდი ალბათობით დაბრუნდება. დაბრუნდება თუ წავა თქვენგან? წავა. შემდეგ: დაბრუნდება თუ, ეს არის უკვე მეორე რიგი, ნახეთ, მეორე რიგზე გადავედით: დაბრუნდება თუ წავა? წავა. დაბრუნდება თუ წავა? მეორე ქვედა რიგი, მეორე: დაბრუნდება, იმიტომ რომ ამ ადამიანს გრძნობები აქვს თქვენს მიმართ. დაბრუნდება თუ წავა? დაბრუნდება, არის პერსპექტივა რომ დაბრუნდეს. დაბრუნდება თუ წავა? ტარო იშლება ლატარის პრინციპით. აქ არის ძალიან ისეთი ნეგატიური კარტი ამოვიდა: ვნებების, უნდობლობის, შიშების. და ვნახოთ, აბა მაინც დაბრუნდება თუ წავა? არა, უფრო წავა. მაგრამ თუ დაბრუნდა, ამ დაბრუნებას ჯობს რომ წავიდეს. ქვედა რიგი: დაბრუნდება თუ წავა? ფიქრობს დაბრუნებას ეს ადამიანი. დაბრუნდება თუ წავა? დაბრუნდება, რა თქმა უნდა, თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ მისთვის. დაბრუნდება თუ წავა? ფიქრობს ეს ადამიანიც, მაგრამ მისთვის პრიორიტეტი არის უფრო კარიერა. არ ჩქარობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისიც არ არის განწყობილი, რომ დაუშვათ თქვენ მთლიანად ზურგი შეგაქციოთ. არის აქ პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს. აი ნახეთ, შემოკარგებო, ერთდროულად ჩვენ ვუპასუხეთ
16 ვარიანტი გამოდის ფაქტიურად, ხო? 16 ვარიანტი. ხო, აი ასეთი იყო ეს ლატარის პრინციპით ტაროს გაშლა. ალბათ ხვდებით, ხო? ესე იგი, ვიმეორებ, რომ ლატარის პრინციპით როცა იშლება ტარო, თქვენ ირჩევთ ერთ რომელიმე არკანს, ვატრიალებთ ამ არკანს კარგი მხრიდან და რა ინფორმაციაც ამოდის, აი ის ინფორმაცია იწყებს მუშაობას. ხომ გესმით? ის ინფორმაცია იწყებს მუშაობას. ასე მუშაობს ტარო. ასეთნაირად შემოკარგებო გაიშალა ლატარის პრინციპით ტაროს კარტი და შევეკითხეთ ჩვენ ტაროს დაბრუნდება თუ წავა ჩაფიქრებული პიროვნება თქვენგან. მიღებული ინფორმაციით თუ არ ხართ კმაყოფილი, მიიღეთ ის ინფორმაცია, როგორც თქვენი გაფრთხილება, როგორც თქვენი გამაფრთხილებელი. შეიტანეთ მეტი კორექცია, რაღაც მეტი პოზიტივი ურთიერთობაში, ხომ გესმით? ეს ინფორმაცია სულაც არ ნიშნავს იმას, რაღაცა ქვეყნის დაქცევას და საშინელებას. ეს იქნება უბრალოდ თქვენი გამაფრთხილებელი ინფორმაცია, როცა გაფრთხილებული ხართ, უკვე შეიარაღებულიც ხართ, ხომ ესეა? არაფერი საშიში არ არის. ტარო ჩვენ პირიქით გვეხმარება აი ასეთი გამაფრთხილებელი ინფორმაციებით. ასე დამგვარად გაიშალა ტაროს კარტი ლატარის პრინციპით. იმედია მოგეწონათ. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ მოწონების ნიშანზე დააწკაპეთ და ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს ესეთი გაშლები, საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, პერსონალური გაშლის, ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის 599577343. გავშალოთ პერსონალურად. შეეკითხეთ ტაროს, რამდენი შეკითხვაც გნებავთ, იმდენი მიიღეთ ინფორმაცია და თქვენ უკვე გაფრთხილებული იქნებით. და როცა გაფრთხილებული ადამიანი, ეს ნიშნავს იმას, რომ ის არის შეიარაღებული და უკვე მზად იქნებით ყველანაირი ინფორმაციისთვის, ყველანაირი ამბისთვის და ყველანაირი სიტუაციისთვის. ასე დამგვარად შემოკარგებო, დასასრულს მიუახლოვდა ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.